აღიგინებ რა. ხრუშ გაუდით ხალხს და თხენ მე ვახრაშულო დიდი რამე იქ. საღამო მშვიდობის. ხალხო ვერ გაგასწორეთ. გასწორებულია რაღა გინდა. კარგად ჩავსვა. არ იქ არ გამოისტროლოს ეს ტელეფონი. რატო? ო, კარგად თუ არ ჩაჯდა შეიძლება გამოისროლო. ბუხანკაში ხრატუნა პური მინდოდა და დაინახე ერთ დავწვი დავანები თავი. ალბათ. ან მე შევდი ან ვინ შედო ვერ ვიცი. მე არადი. ალბათ მე შევდები და მავიწყდა. დილას სად შედევი? ისავ რა ქვია. ხრატუნა პური უნდა ჭამო? არა შვი კაცო. გუშინ. გუშინ გამოვიღე მე. აბა როდის შედევით ეგ? მე დღეს არ შემიდია. ეს წუხელი ხო არ შედევი შენ? აა ჩაისოსონდი. ხო ხო. სულიც რო არ იყო არაფერი. დღეს დღე ღუმელი ენტო. გამარჯობა ხალხო. სულიც არ იყო. მე რას რამდენი წყალს ავსვა ყოველი დღე? შუბზე რაღაცა გამოიცადე. კიდე? ჰა. კაი აქ უნდა. კაი აბა რა არის? სუხარი. დამწვავ საჭამჯერ მოგწერე. მე? არ არის დამწვავი კაცო ისე არ გიცა არა დამწვავი არ. აა. ერთი წუთი ხალხო მოვა. რაქენი? რო აღარ გაქეჩრილი. მაქენ და მამალი ვითამაქთ. კიდე არ დაწვა ის პური ვერ შედი. ლახაჩა გაქვს ეგ. არ აგდება რა ვქნა. მოდი რა. ეს ორი დღე მცივა. ხან მცივა, ხან ცხენა, ვერ გავიგე რა ხდება. რა არის გიორგი? მეზობლები მოვიდნენ. თაგვები. წაიღეს ტვინი. ჭერში არიან, ჭერში გიო. საიდან შედიან ვერ გავიგე. ის არა ან დენს არ ეკარებიან და არ აჭრიან. მე რა ვიცი. დენის ეშინიან და და იციან რომ არ უნდა გადაჭრან. ტყვიანი თაგვები არიან, ხო იცი? იმისა არ იყოს მელის. ეს სისულელეა შიგნით დაყოლება რა. მელისა არ იყოს. კროსები რო არ შეჭამა და ჩვეულებრივ ქათმები შეჭამა. ვისი? მელის. ჩვენი ქათმები ხო შეჭამა და კროსებს არ გაეკარა. ო, კროსებს არ გაეკარა. კროსებს არ გაეკარა არაფრით. მიხვდა რომ შეხედა ამ ქათმებს, ის არ რა ქვია, ამაზე კბილები დამრჩებაო და ვერ დავღეჭავო და ისინი იმას აქ დაიჭირა. ჯაღი ჯაღი. ხო, მაგასაც ჭკუა უნდა ხო ხედავთ ხალხო. ფუფულები იყო, კარქა იყო დასუქებული. ხო. თან კვერცხები ქონდა ყე შიგნით და იცი რანაირ დაფინავდა ქალი რა. რა ვიცი მე. ხალხო ხო ხედავთ, მაგასაც ჭკუა უნდა. ადამიანი ვერ მოიფიქრებს, მაგას მელამ მოიფიქრა. ხო. ადამიანები ყიდულობენ კროსს და ჭამენ. მე რა უშნო ქათამია. სხვათა შორის გიორგი, გემრიელია. იცი რა არის? იცი რას ვამბობ? აი შესახედად არის ცოტა გამხდარი არის და რისა, მაგრამ რომ მოხარშავ გემრიელი ქათამია. ხო, ძალიან, ძალიან გემოს. კარგი. რა ვიცი დღეს რო დაადგა თუ მოიხარშება ზეგამდე? როგორ მოიხარშება კაცო, ზოგი ახალგაზრდა. მე მოხოცისგან ეცხირის მტკივა შიგნიდან. გაიპნე ხე. ესე უნდა. დაინგე. ტყაული ხელები გაქვს, რაც ეგონია ქათმებს იჭერსაო. აი აქა, აქა. აქ გინდა გიყო? რაღა დამწვას აჭამ შვილო, აჰა. აი. აჰა ზეგი. არ მინდა. არ მინდა ეგა.. გლეჯილი მაქვს ხელები. ხანსა გავცხებ, ხანსაც გავცხებ. გვერდებზე რო ვგვი. დღეს ისე მწარე წავკარი ესა რომ ისე მწარედ მეტკინა რომ რა ვიცი. ჰა? შენ წინ დავკვე, გუშინ დღეს გუშინ დავკვე დღეს. სამი დღე არ დამიგია დღეს ხვალე დამ. ხო დღეს მომგავე ხვალე თქვა. ა. მე დასაყრელი მაქვს ხვალე. აი ცოტა თხელია. კარტოფილი არის? კი. იქ მაინც შეგეყარ. აი მე რო მოვიტანე გაგით გათვლი მიდი იქანა და მოვიტანე. გათლიანად მინდა. გათლილი აი მინდა მოხარშული. არა გიო, გათლილი უფრო ადვილად შეიწვება და იმიტომ გეუნები ტაფაში. აი მოიტანე გაგით, გავთლი და გავრეცხებ ჩავარაგებ. მე გავთვლი. გინდა გათალე შენ რა ვიცი. ნუ შეიწვება მაინც გვიანობამდე ვართ და ახლა კი გამოვიძინა იქანა კი აღარ დამეძინება ახლა. არა, იცი რა არის, კისერი მაქვს დაძაბული და მერე რაღაცნაირად მაშვება, აი სულ დაძაბული მაქვს კისერი. შემციმდა. არა, მეზობლებთან წავდივარ. თასები აღარ გვაქვს. მათ ხო იყო იმას კარტოფილით გათლიანი? აქ არის ტაფაში, არ გამირეცხია ისა. ჩამოიღებ. მეორე წამოიღე შე კაცო. ეგ რატო მინდა გიორგი იმიანი გახვრეტილი? დაეცა ნიკო. ნათლებს ჩაყრი შენც კიდე. არა, ნათლები პარკში ჩაყარე, დე. აგე პარკი, აი ნათლის პარკი, აი მოიცა დედა, აი და მაშ ჩატარება. მაგაში ჩაალაგებ და გავრეცხე. რა გახადე პრობლემა ვერ გავიგე. არ გავხადე შეკალო, ჩადევი მეთქი მანდა, რა შეიძლება. აი თასი რაც მინდა. სალათას კი არ ვაკეთებ და შედევი არ იყო. შუაშია, ჩაყარე ამაში კარტოფილი გათლი. ჩავყრი ამაში, წაიღე არ მინდა ეგ. აგე ჩაყარე დედი კარტოფილი გათლილი. არ გადაყარო აი ეს ნათალი რა ნონამ წავიღებო. კურდღლებს აჭმევ. აჰა. კურდღლებს. კი მაგრამ ჭამენ? ეხლა ჭამს, ახლა ვერ მოგეჭა. არა, არ უნდა აი ამაში. არ მინდა ჩავყრი ამაში. თითლი, ა მაგითი? ეგ სულ დამამწყდარი. ეს ტაფები გადაგაღრევია და არაფერი. რას ქვია ტაფები გადაგაღრევი მაგით? მერე არ შეღაღაში უნდა შეწვე. სად არის გადასაყრელი ტაფი? ესე შემჯერა. შეიწვის ამაში დიდ ყველა დროს. შემომთეთ და შეიწვის. ბურცას აღარ ახუხავს და. მე რა რბილია რა. რატო არ ახუხავს რა? გახუხული პური თუ გინდა, იყიდე ტოსტერი და ჩადევი პურები და ამოხტება ხოლმე რო გაიხუხება. რა ტოსტერი? ტოსტერი ეგ არ არის. ეგ არა. ეგ არა. სხვანაირი ტოსტერი. სახუხი ტოსტერი მხოლოდ. მხოლოდ რო იხუხება. მერე ასე მოხდება. მერე ამოხტება, იმას წაუსვავ კარაქს, დაადებ ავოკადოს, იმას რა ქვია, კვერცხს და მიირთმევ გემრიელად. დილით. აი, ძალიან ინფლუენსერულ იმაზე გადავედი, რა ქვია, კვებაზე. რა გვინდა ავოკადო? ავოკადოს რო არ აჭამ, მაგდე გიედ იმიტომ გტკივა ფეხები. რატო? ფეხები რა შუაში? საერთოდ სახსრებისთვისაც კარგია ავოკადო. ავოკადოს ისა რა ქვია? კურკა უნდა დააბლენდერო თუ რაღაცა. დაფქვა. კუკა რანაირად უნდა დაფქვა შენც კიდე ავოკადოს. რბილია. ერთი, ოქი. რავი ტელეფონში იყო და მეც იმას გეუნები. რაც სისულელე მანდეს ყველაფერი კი არ უნდა დაიჯერო. მაიკო რო არის რჩევებს რო არ იძლევა. აა. ის ბევროა? ხო, ის კაი რჩევებს იძლევა, სხვათა შორის ძალიან ის არის. ნაყოფიერი მაგის რჩევები. ბუნებრივი ბოტოქსის ასწავლა ხალხს. ჰა? ბუნებრივი ბოტოქსი. ეგ რანაირია? რო აქვს სახე გადატკეცილი რა. აბა, ეხლა თუ ეტყობა მაგას ასაკი. ვისა ეგ? მაიკო ბებოს. მაიკო ბებო ვიღა. ჰა. მაიკო ბებო ვიღა. მაიკო ბებო მაიკო ბებოა. ჩემი შეყვარებულის ბებოა და ყოფილის ოღონდ. ყოფილის ოღონდ. ყური მეფხანება ყოველ დაწვიმდება კიდე. აბა, ჰა? აღარ გვინდა. მინდა. წვიმა მირჩევნია. რატო? მე მინდა წვიმა. იმიტომ რომ მშვიდად მძინავს. მშვიდად მძინავს? მე მძინავს მშვიდად როცა წვიმაა. რატო? როცა გარეთ წვიმს. რომანტიკულია წვიმა და რომანტიკულ განწყობას მიქმნის და კარგად მეძინება. რა ქნა? ჩაცივდა. ჰა? ჩაცივდა. ბებო. გაჩვიდე. როცა ჩემთან ახარ, ნუ ჭამ ხოლმე ხორცს. შენ ვერა ხარ, შენ მადლობა. მაშ რეალეს სუნი მომადის. არ მინდა. რა არის მტერი შემოგვესია თუ რა არის? დღინდელის არ იყოს. ვინ შემოგვესია? მტერი. თავს უშველეთ ყიზილბაშები. რა ვიცი, იმ დღეს გარეთაც კი გავედი მე. სროლა რო იყო. რო შემოვატყავეთ ეფეხებით ისინი, რა ქვია. რა ქენით? კანი აღარა აქვს ნეტარ არ სასაჭამ. ფეხი უკანია და. ხორცი არა აქვს და ნეტარ არ საჭამ ბებო. ხორცს. ხორცს სანაირად აჭამ ზედა არა აქვს და. საშენოთ არა აქვს. ხალხო დანის მაგივრად რა ამბობენ მე ხორეთ. ბოლი ფული ან სული. რა შვები გიო? რა შვები და ეს უნდა მოვაჭრა ნახე. ისა აქვს. რა ქვია? დომხალი. ჩემ ხელა ღრმული. მე რაღაცა უნდა გითხრათ. ჰმ? გავთიშავ და მე კარტოფილს რაღაცას გავთიშავ. დავაპაუზო. ჰა? და გავიწყდება მერე. ნინო. ნახე რა უქენი. ვინ გაქვს? დავსვარე ტელეფონი ხალხნო. როგორი ატაკა კი ნახო გადააბრუნა. რო გიცვი ვადე? ნეტა რას აჭამთ ხალხო? ადე. ცხრათ უნდა შვილო. არ მინდა. რაღაცა თუ არ უნდა რა მინახა რატო უნდა მიერტე ესეცა. აჰა, ეხლა ამას სჭირდება არქეოლოგიური გათხრები. ხალხო უყურეთ. ეს არ უნდა შეყვეს. ჰა? არა შეგ. არა? არა. კი, როგორ არა? აა. რა კაია რო ძვიმს. ძვიმს და ძვიმს, ძვიმა მოდის. სიმღერა შევცვალე ხალხო. თოვლი არ მოდის და. ჩემ რაც მოდის ის ხო უნდა ვიმღერო. ჰა? რა იყო? ძვალი იცვასე კაცო, აა. რა იყო, რა იყო? ძვალი. რაუ? იმა რო იცის ხოლმე რა ქვია. ვაიმე. ეგ არ ვარდა. ვირა? რა ქვია? აი მე მიხოდა მაროში რო გამოდის იყრუ ქალი. რა ქვია სახელი? რა ვიცი. და მაგ ციო თუ რაღაც ქვია. ხო. რაუ? რატო არ უყურებთ მიხოს და მაროს? არ არის ჯერ მოიცა სად უყურო მიხო და მარო აგერ არა მაქვს და. ჯერ არ არის და. აგერ არ მომიყვანია მიხო და მარო და. დღეს ვიღაცა მითხრა სახელისა და გასახელება. მიხო და მაროზეო. არა, ვიღაცამ კი არა, მე ვნახე. ვიღაცა კახელი კაცი გამოვიდა. ხო. ტიკტოკში. ხო. ნუ მიხოს და მარო რო გამოდის, აგინებდათ იმათ შეგვარცხინეთო კახელებიო, ასეო, ისეო. რატო? მე რა ვიცი, ქალო, რა ვარ კარგი გადაცემაა ეს. ნუ კაი სერიალია და ნეტა აი შენა თქო რა. შენ არ არცხვენ თქო რო იგინები თქო? ისე იგინებოდა გიორგი, რომ რა ვიცი. აი მე რა მქენია ესა. ფუ შენი რა გავაკეთე. ყურო ნუ გაიგონებო, ისე იგინებოდა. არ მიყვარს ტიკტოკში გინება მე. იმიტომ რომ ბევრია. დედა, საღირღილი ამიშალე რა იყო. აი. ახლა მე შენა გაჭერი მე რა. მაგრამ მე არ უყურებ. ჰა? ბევრია ეგეთი, მაგრამ მე არ უყურებ თქო. არ მინდა. არც მე ვუყურებ მაგ გინებებს რა, მე გინებებს ვუყურებ. ნერვებს მაგლეჯავს. მე რა ვშლი? მე ძირითადად ქართულ ტიკტოკს არ უყურებ. გაჭერი რა. რა იყო რა მოგივიდა? რაღაცა მიკბინა. რა მოგივიდათ რა ბრახი ბრუხია დღეს ყველაფერი როგორ ბრახუნობს რა არის? როგორი სახე მიიღო იცი? ესე სხვა თეფში ავიღო შექალო და. რა ჩვევიდეთ? რა დაგაქენა? ძვალი დამაგწინდა უკან. ძვალი არაფერს. რა დაგაქ? ბავშვები რო დარბოდნენ ხოლმე კიტრით და იმითი რა ქვია ადრე ლიმონადით მაგიდებს შორის. იო, ია რომ რა. ეხლა აღარ დადიან ადრე დადიოდნენ. სეფაში. ახლა აღარ არის ეგ სიტუაცია. ხო, ახლა რესტორნებია. სეფა რა ცუდი იყო, მშვენიერი. არა. კარგი. მშვენიერი იყო რა. დედა, მოდი ერთხელ მაგნოლიაში წავიდეთ. წავიდეთ. ყველა დადის და ყველა მანდ დადის და ერთხელ ჩვენც მოვხვდეთ. მაგნოლია, მაგნოლია. შეუკვესავს ხინკალი და რაღაცა სიმღერა გამახსენდა და დამავიწყდა. რაღაც არასწორად წავედი. ხინკალი, ხაჭაპური და ლიმონადი და ვსო. მეტი რა საჭიროა? მოიცა ხაჭაპურს, ხინკალს და ლიმონადს აქაც კი ვიყიდი და შევჭამ. ხო რა რომ გეჭამ? აბა რაღა უნდა ჭამო, აბა მაგი გულით მიდიან ხალხი აბა. წვაც. ხო, ძალიან რომ მიყვარს. წვაც აქაც შიტი ტყემალში, შიშით ვერ მოგიყვარს ხოთ შეგერით სახლში და ბჟიტი ტყემალში. ეგ რაღა? ბჟიტი არა არის კიდე ნუ. ბჟიტი რა არის გითხრა? რა. ბჟიტი არის კვატი. კვატი არა, უფრო სწორად ის არა ქვია. კვატის ჭუკი. და ტყემალში ალაგებენ მაგას. ნეტა რა გემო აქვს, რა ვიცი. ნეტო გემო ეგ იმერულია. ზოგადად იმერული. გემრიელია. სხვათა შორის მეგრულიც, მაგრამ ცხარეა ძალიან. წარესა აქ გემო და. და წადი მერე მეგრელებში და ჭამე. რადგან ეგ მე გეტყვი, მეგრელი ბაბუ მოძებნე, გაყევი და გაჭმევენ იმას რა ქვია. მეგრულ იმედს. რა გვქნიდა რომ დავყვე და ისე ვერ გავაკეთებ თუ რა? არ გიყვარს მწარე და. არა, ძალიან მწარე არა, მაგრამ ჩვეულებრივი მწარე სიყვარულით რა აქვს? ნამეტნავად მწარეა და როცა გეჩქარება მაშინ უნდა შეჭამო ეგა რომ გაიქცე სწრაფად. აი თქვი შენ რო სადმე მიდიხარ და ერთი საათი მალოდინებ ხოლმე, ერთი საათი ტრიალებ იმასთან. უნდა შეგაჭამო იმას, არ მეგრული მწარე აჯიკა და მე და გოგრეზე რო სადმე მივდიოდი, ჩაიცვი თქვა ვესწრო, ჯერ შენ ჩაიცვი და მერე მე ჩავიცვამაო. ხალხო, მავიწყდება ხოლმე გადაღება, თორე ერთი საათი უნდა ტრიალებს იმასთან, რა ქვია. სადმე რო წავალთ უნდა გადაგიღო ერთი რევს აკეთებ. ეს როგორ ამაქვს, ის როგორ ამაქვს, ფეხსაცმელი უხდება, როგორ ამაქვს. ჩაიცვი და წადი რა. მაგრამ მე ვის ვეუბნები მე? ტანსაცმელს ავარჩევ და ის არის რა ქვია, ჩავიცვა და სათვალეს ვარჩევ ერთი საათი რა გავიკეთო. ბიჟიტი დღემალში. სათვალე რო არ მიკეთია ზაფხულში ხოლმე, მგონია საერთოდ არაფერი მაცვია. რატომ? იმიტომ რომ სათვალე ეგ ის არის რა ქვია. აქსესუარი. აქსესუარი. კი ბატონო. აუთფიტის განუყოფელი ნაწილია. და სრულყოფილი არ არის, როცა არ გიკეთია. ეხლა ვიღაცა დამიწერს იმიან ხელი და ჩაკიდავ ტალახიანიო. ვინც ის გამომიჩნდება დიმა. დიმიტრი, ბატონი, თავდადებული ბატონი დიმიტრი. დიმო, რა დაიკარგე? სადამთროს სეზონს ელოდება ეგ დიმო. აი დაიმახსოვრეთ თქვენ ხალხო. როგორ საზამთროს? შემოვა სხვა სხვა ახალი აკაუნტით. ალბათ ის ძველი აღარ აქვს მობეზრდა. არც დამიბლოკია. საზამთრო რა შუაშია? საზამთროს დაჭრას გვასწავლის იმ იუთუბერებს და როგორ და ხელით არ უნდა დავჭრათ საზამთრო. ეს მოექცი, რა ქვია? საზამთრო და დაჭრა როგორც გინდა დაჭრა. ხელით არ უნდა დაჭრაო საზამთრო. მა როგორ უნდა? აბა რითი დავჭრა? ალბათ ფეხებით. ფეხებით უჭრი საზამთროს. გავითვალისწინებ კაცო. არა, ერთი საზამთრო შარშან ზაფხულს დავტანჯე, მაგრამ მაინც რა ვიცი. ესე რა არის რა უფენი საზამთრო. დავტანჯე ის უბედური ის. რატომ? წვრილად დაჭრა, გალა. ლაპარაკი რო წვრილად არ დავჭერი. მაგას დაჭრა არა ქვია. დაჩეხვა ქვია. ჯერ ძლის გავჭერი ისა. კანი ძლის მოვაჭერი ზემოდან თავი. დავჩეხე საზამთრო. ანუ კუწე ნაწილებად. ავკუწე საზამთრო. ალბათ ლაპარაკი რო იცოდა, ცოდნოდა, კარგად მაგინებდა გემრიელად. ჰა? იცილება. ან გამექცეოდა. მაგრამ სად გამექცეოდა დაჭრილი იყო. გიჩივლება. კი ბატონო. მიჩივლებდა რომ ის არის რა ქვია, მერე ტელევიზიით გამოაცხადებდნენ საზამთრო უხეშად დაჩეხა. შემოვა მალე. რა? საზამთრო. მოიკიდე ზურგზე მოიტანე უშველებელი ჩამოიტანე დაჭერი. შედევ მაცივარში. ზურგზე რო არ მოვიკიდო და ხელით წამოვიღო რა არ ვითომ. ხელები არა მაქვს? ქოტებს იცოდა ბეჭდზე დაიგდე. თუ მაგ ხელა და ხელებით ვერ წამოვიღებ. დიდებია ყველა არის თორემ. ჯები პატარა გები. მე შენც იმას ნუ იყიდი ჩემ ხელას, ამ ხელას. დიდია კაი. იქ ნესვი. აუ როგორ მიყვარს? ნესვი არ მიყვარს მე. მე საზამთრო მერჩენია ბევრი. ადრე არ მიყვარდა, მაგრამ ახლა მიყვარს. ეგ კი არა. მანგო რამდენი ხანი არ ყოფილა ლიბრეში? არა და მინდა. მანგო მიყვარს. მანგო არა, შტრანგო. მანგო. მანგო სმუზი. გამაგებინეთ რა ხილი გიყვართ ხალხო თქვენ? წყალი. წყალი. ეგ ძალიან ბანალური ხილებია. მსხალი მსხალიო. მსხალი, მსხალი, მსხალი. მსხალი, მსხალი, მსხალი. ატამი. ატამიც. ბანა? ვაშლიც ახლა კარგი, ვაშლი ყველაზე კაი მარგებელია. ყურძენი ვერ იყო ეს. არა. არა თქო ყურძენი მარგებელიაო. არა. კი შევჭამ, მაგრამ ისე დიდად ნო. ქიშივი. ქიშმიში არ მიყვარს. და ასე რომ არც ყურძენი. და მე კიდე იმის ჩურჩხელას არ ვჭამ, რა ქვია. ჩურჩხელას. რა ქვია? ბადაგის. ო. არ მივირთმევ. არ მომწონს. ვისაც მოსწონთ, მოგწონდეთ. მე არ მომწონს. ოღონდაც მეც არ ვიცი რა მომწონს. კი ღამე რაღაცა ვთქვი ახლა და წერასაწი უყურებ. რა უნდა გეთქვა? არაფერი. არც გაბედო. არც კი გაბედო. დაბლოკავე. რაღაცა ცუდი თქვა. დაუბლოკავე. ხმას გაუთიშავს ვიდეოს ან საერთოდ დაბლოკავს. არც კი გაბედო. YouTube-თან ნუ გამიფუჭებ ურთიერთობას. რა მხელაა ეს რა? მორჩი ხო? კი ბატონო. მორჩი შენ? ამას კარჩი ჩავყრი აი. მორჩი. გაკეთდება ჩემი საჭმელი და მივირთმევ. ახლა ეს გავრეცხოთ. გავრეცხოთ ეს ხალხო? მოდი, იმიტომ მე გავრეცხავ. მე გავრეცხავ. მე უნდა ჩავყარო იქა. მე უნდა ხო და გავრეცხავ და ჩაყარე მერე კიდე. იმას კი არ გეუბნები მე ჩავყრი თქო. მე შევჭამ მერე. <laughs> ჭამა ყველაზე ადვილია ხალხო. სხვას გააკეთებინეთ და თქვენ ჭამეთ ხალხო. ამიტომ. ხანდახან ხო უნდა ვიკულინაროთ. აგერაც პარკში არ ჩაყარე ეს ისა. მართალია. არ ჩაყარო აქ ნონას სჭირდება შექარო, სადაც მაყრევინება. ფეჩში არ შეყარე. დღეს კი შევყარე ფეჩში, მაგრამ უკვე დაიწვა. ჩვენი ვართ. ქვედე იწვა ხალხო. რა არის აქეთ რო არის ხოლმე არ არის იცი. როგორ არ არის გამოდი თან დავრეცხავ კუნჯებს. ეყოფა გიორგი. ეკრანი რაზე მოუშვი? თატო? ფუჭას დავრეცხავო. არ არის პირსახოცი, აი იქიდან წამოიღე. წავიდე მეზობლებში, რა სუნია, პული დაიწვა. თუ გამოიღე. სად არის? ტაფა დაიწვა. არა, ხო. წავიდე მეზობლებში უნდა გამოვიტანო ის. მოდი ამას. პირსახოცი. აჰა. ესეც ზადა შეუძლია წაიღოს. აი ნახე შუაში ის აქვს. და ვერ. მე მოგეჭრა რო თრიდი. შუაში რას მოჭრიდი, შენ კი არ გეუნები კაცო. აბა. შუაში გაჭრიდი შუა? ხო, ისა, შეიძლება არ შიგნი, შიგნი ამბობს. იმიტომ რომ შუა ვჭირ რომ მალე შეიწვას, ეს როდი შეიწვება უკვე აღარ მახსოვს. და მახსენდება ხვალ დილამდე. რა რბილებია ესენი? ჭოტოფი. გაფუჭებულები ხო არ არის რბილები რო? აღარ კარტოფილმა არ მომწონს. კარტოფილი ახლა საერთოდ. არ ვარ გიქნება. კარტოფილი. კარტოფილი ყველა ბრუნვაში. სოლიდარობა კარტოფილს. და მაკარონს. მე ვარ შევდევი შუა. ვინმე? კვარტილაზე მზა იქნება. გამოიღე არ მინდა. გიორგი, ახლა გაიქცინე. მე რა ვიცი რა იყო, ვაჰაჰაჰა რა იყო. კარგად შეუნთეთ ფეჩს. ხო, დაიცადე და თქვენ ჭამეთ თქვენი საჭმელი და მე მაჭამეთ ჩემი. შენი და შენი არ არ მავისია. რა, ღორი? ხორცი? ხორცი რა ჯანდავად მინდა. სხვა არ აჭამდეს, არა თუ მე. დიო რა. მოდი რა. აბერებს ხორცი ძალიან. ნაადრევად. ახლა ყოველ დღე ვერ შევჭამ, ზოგი რომ ყოველ დღე შეჭამს მართალი ხარ და ნამდვილად ვერ შევჭამ ყოველ დღე მე ხორცს, არ შემიძლია, ვერაფერს ვერ შევჭამ, მაგრამ ახლა ათასში ერთხელ შეიძლება კი შევჭამო აბა. ზოგს ყოველ დღე შეუძლია. მე არა, მე ვერაფერს ვერ შევჭამ ყოველ დღე ხორცს. ყოველ დღეს კარტოფილს ვერ შევჭამ და არა თუ ხორცს. დავრეცხო ახლა ხალხო ერთ ჭელი. მე რამდენი დავრეცხო? კარტოფილს ვერ შეჭამ ყოველ დღე? არა, ყოველ დღე აი ვერ შეჭამ ადამიანი ერთი და იგივეს და ხორცი მით უმეტეს. თორე კარტოფილს როგორ არ შეჭამ რა კარტოფილი ყველა ბრუნვაში იჭერება. კარტოფილი ყველა ბრუნვაში მიყვარს. კარტოშკა. კარტოფილისგან ბევრი რამის გაკეთება შეიძლება სხვათა შორის. მოხარშო, სახლში გაქვს და შეწვა. და ცხენი არ უნდა შეგეშინდეს საერთოდ. პიურე გააკეთო. კიდე? ან ითივე რა ვმუშაობ მე. ღუმელში შეყარო. ფრი გააკეთო. აი ჩიფსი. ფრი ის დენისის რო არის იმაში მაგარი ფრი კეთდება. თან იმდენად ზეთიც არ უნდა. ხო, არ უნდა მაგ ვაფშე ტაფაში რო ზეთები. ზეთს ჩავაყრით ხოლმე და ჭვიჭვინებს. იმას არ ჭირდება ზეთი. უნდა მოусვა. იმას უნდა აურიო. თვითონ კარტოფილს აურიო. მოусვა მერე დაბრა. არ უნდა მოუსვა. უნდა აურიო იმას. ზეთი და იმას აქ რა ქვია. სხვათა შორის იმითი ისიც კარგი გამოდის. მიწის თხელი. თათამსაც იგი ეგრევე ჩადებ და არ ჭირდება. ჩადებ და იმას და ხმა და არც არაფრის. ჯანსაღია. წვადი. თევზით შეიძლება. ხო, მე თევზის სუნს არ ტოვებს ბებო. არაფერი არ ტოვებს, არა. ჩვეულებრივად ირეცხება ის უჯრა. მე ესმის ბებო როგორ ყველაფერი ის. უჯრა თუ რაც ქვია. ხო. სხვათა შორის მაგეებისთვის მეორენაირი გრილიც კარგია. ადრინდელი უფრო ძველი რო იყო, ადრე რო იყო სანამ ესენი გამოვიდოდნენ. როგორი? აი რო შეძებ და ის. არა. ბანანას აქვს. იუთუბერი რო. სხვანაირია. მაგას აქვს. აეროგრილია ის იგივე ისიც. რა, ის რად გინდა? არა, ეს ახლა რა თქმა აა ეს მეორე? ეს უჯრიანი. უჯრიანი კარგია, ყველაფერს გააკეთებ უჯრიანში. თხილს. მიწის თხილს. ჩაყრი მოხალავ. კი, ყველა ზესუმზე რასაც მოხალავ. კი. კაკალი რო გინდა მოხალვა. ყველაფერს, ესე კარგია ეგ. ვაფშე ყველაფრისთვის მე ნამცხვარი, აი ბისკვიტი რო გინდა გამოცხობა, ჩვეულებრივად გამოცხობა. კარტოფილი თუ გინდა შეწვა. ის თუ გინდა გააკეთო, რა ქვია. ის ღუმელი რო არ ჩართო. ის უნდა ჩადგა ის როგორ შიგნით ხო ჩაასხა მინდა ნამცხვარს. ჩასაფენი უნდა. ო, აბა რას იცავ? ქაღალდი. ხო, ქაღალდი უნდა ჩააფარო გვერდებზეც და შუაშიც. ხო, ქაღალდი. და ის ზემოდანაა აქ იმ. რა ქვია. რამაც უნდა შეწვას. ან ნამცხვარს მაგაში 100 წელი არ გააკეთებს ადამიანი შეჩირისთვის არის, მაგრამ უბრალოდ ყველაფრისთვის კაია, იცი? სწრაფი არის რა. ხო? სწრაფიც არის, ნელი და ხო? აი იცი რა არის? აი ერთგვარად ის არის, აი თავის დროები აქვს მაგას, რა დროც როგორ გინდა შეწვა. იცი რა, შეწვა კი არა, აი ხო. აი შენ სხვა რაღაცას გააკეთებ, ის თავისთვის შეიწვება. არ დაწვავს, თავისით გათიშავს. არ დაწვავს. იმას დრო აქვს. შეწვის დრო გადგა ზედ ხო არა ხარ გაზზე რო ადგამ რა. მერე გაზზე ყოველ წუთში გაზზე შეიძლება უნდა მობრუნება, მიბრუნება, მობრუნება. ხო, გაზზე ხო უნდა მიხვიდი არ დამეწვას. ხო. არ უნდა შეამოწმო, იქ თავის დრო აქვს. გათიშავს და შეწვავს და გაითიშებავს, ვიო. მე ცოტა დრო რო გავა, უნდა ამოაბრუნო მეორე მხრიდან, რო ქვემოდანაც შეიწვას. ხო. და იმას იზამს რა ქვია. ზედა რო შეიწვება, ქვემოდანაც უნდა შეწვა და ვსიო. მეტი არაფერი უნდა. კაია. ეგ მართლა. ძვირიც არა არის. თან ლამაზიც არის. 30 მე რამდენი? 130. ეგ არის ფასები არის იმიების მიხედვით ბებო. რა გინდა ნამეტანი დიდი გიორგი? რა ქვია, მოცულობების მიხედვით. 150-იანი ხო ცოტა დიდი იქნება. არა ხო? მე არ ეგ იმისი რამ ხელა. იცი რა კარგია თეთის მომწონს. ხო და მერე აბა ქეთის თუ კარგია ეგეც კარგია. სად იყიდა? მაღაზიაში იყიდა? მაგან? ნეტა მაღაზიაში იყიდა? მე მგონი ალბათ მაღაზიაში შევკითხე არ ვიცი. ყველანაირი პატიანია რაღაც. ხო, ეგ მოცულობების მიხედვით ძალიან დიდი რად გინდა. კაია, air fry. რა გადავეკიდე ამ air fry-ს ხალხო, აეროგრილი. ყველაზე კარგი იცი რა არის, აი საჭმელი რო გინდა გაცხელება, მაგას რას ეძახიან? ეგეც კარგია. ო, ეგეც კარგი. მე გიორგი შედგა საჭმელი ცხელდება, ეს კი არა ცხელდება, რა ქვია. რა ქეფში. ქეფში ვიცი რო ცხელდება, მაგრამ არა ცხელდება. რო არა ცხელდება, ხო. იმაში თქვეს, ტელევიზიაში თქვეს, მგონი არ ვარგავ მაგაში გაცხელება. რატო? აუ, ეგენი ყველაფერს კრძალავენ. ხო, მაგაში მაკრძალავენ. კაი რა. მაგათ რო უსმინო, არც საჭმელი უნდა ვჭამოთ საერთოდ და არც ის ჩავიცვათ ტანსაცმელი. რა, აი ფოთლები მივამაგროთ. ლეღვის ფოთლები ადამ და ევასავით. ა თუთის ფოთლები დიდი, უფრო დიდი ფოთოლები დავიპოვოთ და მივიმაგროთ. აი ყველაზე ნაღდი, შემოვიკრათ ნაჭრები და ვიაროთ ისე. სველია ის ისინი რა ისინი რა ყინვა არ არის. ყინვა არ არის და რა თუნდა ახლა? რა თუნდა კი არ გაყინავს, კარგად რო ყინვა არის. ხო, მაგრამ აი რას გაიგებ? არა, ყინვები აღარ არის. ეხლა თუ გაყინა ძალიან ცუდად ყოფილა მერე საქმე. ხო, მაგაში არა კაცო, ყინვები აღარ არის. ლამის მარტი დამთავრდეს. აღარ არა, დედა, არ ამინდები გამოვა ისე. და მერე დაწვიმება არ რო ხო გიფარია აი ფიცრები და ისინი და აღარ იქნება, ეს აღარც ისაქნეს. ფიცრებს მერე დავახურებ, ეხლა წვიმა არ არის დღეს, არ არის წვიმა გამოცხადებული. არა არ გამოცხადებული წვიმები და რა ვიცი. უბრალოდ ის სველია რო არ მომეხსნა, სულ მოსპოვდა იმას. მატულს. ხო, მართლა. კიდე რამეა? სხვათა შორის დენზეც რომ მოხვდე შეიძლება იმას აქნას რა ქვია. წინ მტკივა რაღაცაზე რა. დღეს სულ მოშლილი ვარ და ამბავი ეს ორი დღე. ეტყობა რაღაცა ხდება. რა ხდება? აი იმაზე. რაზე? ისა რადიაციული დღეები. მზის დაბნელება მოდისო, რა ვიცი მე და ზოგს კარგად წაუღო საქმე, ზოგს ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნებაო, რა ვიცი. ყველაფერი უაზროა. მზის დაბნელება უწევს ახლა, ხო? ის იყო რა ქვია? ის ხო იყო სისხლიანი მთვარე. ეს სტერილიზების საერთოდ ცუდია ვერ. ეხლა მზე იცვლება. მზე იცვლება. ეხლა ხო ზაფხულის მზე უნდა ზაფხული მოდის და ხო მზე უნდა შეიცვალოს ახლა და იმიტომ. აფეთქებები მიმდინარეობს რაღაცეები. ხო და ორგანიზმი ეგ ყველას მოქმედებს. მოქმედებს ყველაზე და ზოდიაქოებს რო ქოებს ვინც იმას აშვება ასტროლოგებს, იმის ეტლი იმაში შედისო, ამის ეტლი იმიდან გამოდისო. იქ შემოდისო, აქ გამოდისო, რა ვიცი. მე რა ვიცი. ჩვენ ვიყოთ ცუდად, ეხლა ეტლებს დავაბრალოთ. არა, გიორგი. არა, არა, მართალია. ორგანიზმი კი. ეს ესე გავა. ეგ არ ვიცი, მაგრამ ეზოთერიკოსების მჯერა ეხლა. მით უმეტეს მანიასი. რაც თქვა ყველაფერი ახდა. იმიტომ რომ მანქანები გადავარდა, ხო იცი? რა ქვია? მეტეხის ხიდიდან. ნაწინასწარმეტყველები იყო, ხიდიდან მანქანები გადავარდებაო თბილისშიო და სამი მანქანა გადავარდა უკვე. ეგ ჩაწყობილი საქმე იყო. რანაირად არის ჩაწყობილი რა. ზედზე მივიდნენ, ჩაეწყობილი. სისულელეა. თითქოს იცი როგორ იმას ვიდეოების ვიდეოკამერა ხო არის და ვიდეოებში რო აჩვენეს თითქოს იცი როგორ რაღაც ძალა იქაჩება ხიდისკენ. მანქანა ხო ესე უნდა წამოვიდეს რომ მოუხვეს, ესე ხო უნდა პირდაპირ იქით მიდიან. რაღაც ეგ აჩება. მისტიური რაღაცეები ხდება ხალხო. ნაწინასწარმეტყველებია სატანა გამეფდება ეს რამოდენიმე წელი და მერე უკვე აღარა. და გამეფებულია სატანას სიკვდილი. გამეფებულია დიდად. სიკვდილი უყვარს, აპა, კარგი კი არ უყვარს. არეულობებიც იმიტოა ესე. იმიტომ ვერ დალაგდა მსოფლიოში საქმე. ისინი ხო ხედავ? ხო და კიდე არ უნდა იმას ვქნათ, არ უნდა წავიდეთ ეშმაკისკენ, რომ მსოფლიოში არეულობებია. სული მივცეთ. მე რო გახსნა იმდენი მანქანა რა გეხოწ. სუნი გამოდის. რო სუნი გამოდის რა აქვს სულ? არა, მანქანას იმის ოფის. ოფის არ ის კიდე. სად არის ოფი? გუშინ იმაში რა ქვია, TikTok-ში შემხვდა ვიღაცის ვიდეო. მანქანა ესე ეჭირა. მოდიოდა წინ, რო გაუშვებდა ხელს, მოდიოდა. გააძალი. 45-ზე. უფ, დამცხა ახლა, აი პარპალი გავიდა. უფ, რა არის კაი სიცხე? სიცხე ყველაზე საშინელება. სიცივეც არ ვარ და სიცხეც არ ვარ. ეხლა დაიწყება ზუსტად. აი, რეკორდული სიცხეები. ვაიმე დედა, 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 რო ვეღარ ვის ვუნთქებთ. აი ახლა აი შე ვიტყვი ხოლმე რომ მე ზამთარს ზაფხული მირჩევნია, მაგრამ შარშან ზამთარი ვინატრე იმ სანამ სიცხე იყო. წელს უარესი იქნება. წელსაც იქნება რა, ვერ იქნება. აი ახლა ზამთარში როცა მომარაგებული ხარ მართლაც არაფერი გაკლია და ახლა კი ახლა გაჯი სამუშაოზე და შემოდი ახლა ეგ რაღაც დაჯდომა სამუშაო გაჯობია. პირიქით უკეთესია ჰაერში რო ხო, აი ახლა ჰაერზე მე რო შეშის დარდი მქონდა. თუ კი მე ახლა კარვას დავდგამ, ხო? გადავიხდი როგორმე, როგორც ხალხი. რაღა შეშის დარდი გქონდა ქვეყანაში შეშა იყო. საერთოდ ვიძახი მე, საერთოდ არა, ვიცი რომ წელს შეშა ქვეყანამ. კიდეცა მაქვს მე მომავალშიც გამიყვან შეშა, იმდენი შეშა. გიორგიმ გაიხაროს და გია. არა, უბრალოდ იცი რა არის? აი ძალიან ის არის, რა ქვია, რეკორდული სიცხეები არის რა. ძალიან. ზაფხული, ზამთარი ერთი იმითი არის ცუდი, რომ ვირუსები მძვინვარებს ხოლმე ძალიან. აი ეგ ვირუსები მე სპეციალურად მგონია. წახვალ ამ სიცხეში მიდიხარ ამხელა გზაზე. გრძნობა აღარა გაქვს. იგუდები გარს. აი ელემენტარული რომ მაღაზიაში გინდოდეს ჩასვლა, ვერ ჩახვალ. ფიზიკურად ვერ ჩახვალ. ცოტა სიგრილეში. საღამოზე წახვალ და პური გინდა და აღარ არის მერე. დილის საქმე ყოველთვის კარგია. კი, მე წყალი მომეცი, არ დილიდანავე ცხელა ნელი. დილიდანავე მაინც ცხელა ნუ იმ ისე სიცხე არ არის უკვე დილის საქმე ჯობია დილით რო გააკეთე მერე უკვე კარგია. თიო, ბევრი არ მინდა, რამდენი და მისხი. დღეს არ ვსვამ წყალს რა შეაქვს. ხანდახან იმდენ წყალს დავლევ და ხანდახან. საერთოდ ისე მტკივე თითები ეს ხელები, რომ აი დაინახე რა მაგრა მაგ ნატკენი, აი აქა და აქ. აბა. მტკივა, აი. უი. გაგლეჯილი მაგ. მტკივა. მე რა ვიცი, ათასნაირი რაღაცა უბედურება. ზამთარში ვირუსის უნდა გეშინოდეს, ზაფხულში სიცხის უნდა გეშინოდეს, ვერ გავიგე რა ვიცი. და ადრე სად იყო ესე სიცხეები? არ იყო. კი იყო, მაგრამ რო კითხო იყო ასე სიცხე. კაი რა, რას სად ამბობ? იყო ასეთი სიცხე, ქალო, მინდორში დავდიოდი და 8 წელი არის ნახევში, მაგრამ სად იყო ამისთან ამბავი? ამისთან არ ყოფილიყო, შარშან რო იყო გემოვხვდებოდი ნახევში მე. არა, კაცო, ესეთი სიცხეები არა, არასოდეს არ იყო რა იყო. კი იყო, განა არ იყო სიცხეები, მაგრამ ამხელა? აი ლოჭინში რო შეფარებოდე იმაში ჩრდილში. ისეთი. ეხლა უფრო კიდე. ხო. ადრე იმდენად ხეები არ იყო და ახლა უფრო არის. ახლა აი მოდებული რაღაცნაირად. ისე ლოჭინში ვართ, გიორგი. კი, წასასვლელები ვართ. პიკნიკი გვაქვს მოსაწყობი. აი როგორც გამოიამიდებს, კარგი ამინდები რო წავა და ცოტა შეხება რო გვექნება. ის გამახსენდა, ქუჩაში რა ზეზიხართო? აბა ახლა მაგან არ იცის პიკნიკი ეტყობა არ უნახია რა არის. აი ლოგიკური დასკვნა ხო უნდა გამოიტანო ქუჩაში როგორ დაჯდები? ქუჩა სად დაინახა ან საერთოდ იქ? ტრასაზე ხო არ დაჯდები? ტრასაზე ხო არ დაჯდები? აი მე დედა რა მშვენივრად. სისულელე. აი მართლა აი დაიცა ვიღაც ისე არ იყოს. აი რაღაცა უაზრო რაღაცეებს დაწერენ, რომ აი გასულელდები ადამიანი, აი. იმ დღეს მაიკო, აი დღეს მოусმინე მე მაიკოს იქ რო არის, რა ქვია. როგორი კარგი ოჯახია, როგორი სასიამოვნო საბერძნეთში რო არის. ხო? დაუწერა ვიღაცა. აი მე როგორ ძალიან ბრწყინვალე ოჯახია, მე რა მაგ ოჯახზე მე ცუდი ცუდს არასოდეს არ ვიტყვი და ვერც ვიტყვი, ენა არ მომიბრუნდება. აი დაუწერა რომ სადილს რო აკეთებენ და ნამცხრებს რო აკეთებენ, შვილებიო გააქრევ. ის მიაბარე ვინმეს. ვის უნდა მიაბარო შვილი, ჯერ ეგეთი ვის უნდა მიაბარო ოჯახი და შვილი, აი რა ლაპარაკია. ეტყობა ამოწყვეტილი იყო ვიღაც არ მე რა გინდა თათიასაც ხო უწერენ ბავშვები იმას აქენეო ხმა ჩააგდებინეო წელშიო. მაგ დამპალ ბავშვებს ერთხელ ხო დაუწერა ვიღაცა. რა არის? და ჯერ ეგეთი დამპალი რა ლაპარაკია? ბავშვზე მაგის თქმა კაცო. დაულპა გვერდები. არა, ჯერ ეგეთი აი, ჯერ ეგეთი ოჯახიდან შვილი როცა ყავს. ეხლა ბავშვმა ხმა ვეღარ ამოიღოს. ყავს. რას სად უნდა მიაბარო ბავშვი? მიაბარო ის ხომ არ არის რა ქვია ის. მე რა ვიცი, ეგეთი ხალხი ალბათ ამოწყვეტილები არიან. რა არიან ასეთი გადამთიელი ვიღაცა და უცხო რა. ტყეში ცხოვრობენ ალბათ. უცხო შვილ ბავშვ. მიაბარე რა, ქუჩიდან ხო არ აყავს ის შვილი აყვანილი. მე რა ვიცი საიდან აყავს მოყვანილი ხო არ აყავს ვინმე. რა მნიშვნელობა აქვს? რანაირ ვისი ბავშვიც გინდა იყოს, რატო უნდა მიაბარო ბავშვზე, რატო უნდა თქო მიაბარე სადმე თქო. ჰა? ვისი შვილიც გინდა იყოს, რა არის ეს რა? ალბათ მთლად ამოწყვეტილები არიან და ტყეში ცხოვრობენ ტარზანევით სადღაც. არა ესმით გიორგი იცი. აი იცი ის არის. მერე მაიკომ რა თქვა იცი? დედაჩემის ხნის ხალხი იქ წერონო. კი. აი ახლანდელი ახალგაზრდობა ამას არ წერსო. უფრო აი ხნე, აი შენი ტოლები, ვინც ახლა შენ არ დაწერ დედა, ყველა ერთნაირი ხო არ არის? აი შენი ტოლები. შენ არ ზიხარ ბებო, გარეთა ხარ გასული და მუშაობ და სად აქ ცალია დასაწერად. არც დაწერს ბებია შენი რას. 1000 ერთხელ თუ შემოხვალ და მერე მირბიხარ ისევე და ხალხმა ისწავლა, მოხუცებმა ისწავლეს ისინი რა ქვია, მიწერ-მოწერა სახლში რო არიან 24 შვიდზე და სერიალებს მისჩერებიან. არა, ჯერ ეგეთი გიორგი ბებია ისწავლა მიწერ-მოწერა და იმას აქნა. სულ რო სახლში იყოს, ნამდვილად ბებია შენი ამას არ დაწერს, რასაც უთავბოლო. ბავშვზე, ნებისმიერი ბავშვი, ვინც გინდა იყოს, გინდა ჩემი იყოს და გინდა ბავშვი რო დავინახავ, ისე მიხარია ბავშვები, რა დამაწერიებს, რატო უნდა დაუწერო, ან ჯერ ეგეთი რატო უნდა დაუწერო? თუ არ გსიამოვნებს არც იმ ბავშვის გაგება, ხმის, იმ ადამიანების ყურება, იმის, წადი რა გააშორი აქეთ. არ მსიამოვნებს ბავშვის ყურება, არ უყურებ. შეგიძლია ასქროლო. რატო? რატო? ჯერ ეგეთი რატო არ უნდა მსიამოვნებდეს ადამიანს? ხანდახან ისეთ რაღაცას მართლა ცუდ რაღაცას ვერ უყურებ და ზოგჯერ დაუკრეფავში გადადიან. ხანდახან აი ტიკტოკშიც გაობრაზებული ვარ, რატო არის ესეთი უძველობა და რაღაცეები, იგინებიან, იმაშვებიან, მაგრამ ის კი არ დამიწერია მე იმ ადამიანისთვის, რომ აი შენ რატო შვები. მე ის არ მეკითხება, არ მინდა, არ მსიამოვნებს, ავწევ იმას და კარგს უყურებ. ხო მართალი არ არის იმ გინებას და ჩათლახობას და მაიმუნობას რატო უნდა უყურო? და ჯერ ეგერთი მაგ ოჯახს რა ჯერ თუ არ გაინტერესებს სხვისი ცხოვრება და სხვისი ყურება, ხო, ჯერ არ შებრძანდები და კომენტარსაც არ დაუწერ. ცუდი დასაწერი, ნამდვილად ბრწყინვალე ოჯახია, არავის პარავენ, არავის ქურდავენ, თავისთვის შრომობენ და პატიოსნად მუშაობენ და შრომობენ. და პატიოსნად არიან და რატო უნდა დაუწერო სხვას რა მე არ და ჯერ კიდე ზოგი რო იტყვის, აი რაში მაინტერესებს შენი ცხოვრება, რას აკეთებ? თუ არ გაინტერესებს, არ შემობრძანდები და არ უყურებ. ხო, ნამდვილად. და კომენტარსაც არ დაწერ. თუ არ გაინტერესებს. კაცო, კომენტარსაც გააჩნია გიორგი, ყველა ცუდი კომენტარს ნამდვილად არ უნდა დაწერო და ის სასაცილო არ არის ნამდვილად, რომ ცუდი. რა არის მაგაში სასაცილო მე? შვილები მერე ზოგი რო ალაიქებს. ხო, შვილები გააქრეოს. აი და დაიცა, მიაბარე ვინმეს. ვის უნდა მიაბარო? მიაბაროს აი ესე ნაგავში. მიაბაროს რა არის, იმაში კი არა მოუყვანია რა ქვია. ნაგავში. ნაგვიდან. ნაგვის უნარში კი არ უპოვია ბავშვები. რა მნიშვნელობა აქვს შვილო, სხვის შვილს ვერ მიაბარებ და საკუთარ შვილს როგორ და შვილის შვილს როგორ მიაბარებ რა. რა ალბათ მიბარებული ყავს ვიღაცა. ვინც ეს არც აყავს. არც აყავს. რა არიან ესეთი ამოწყვეტილები მე რა ვიცი. ალბათ იმაში ცხოვრობენ, რა ქვია, გამოქვაბულში. მე რა ვიცი. ტყუილა კი არ არის ნათქვამი, ვიღაცამ გამოქვაბულიდან Wi-Fi დაიჭირა. მოდი აი ეგრე არის საქმე. დავემშვიდობოთ, თორე წავედით ნამეტანი. წავედი. იმაზე ავალთ გიორგი. 100 საათზე ავალთ. ერთ საათზე ავალთ. ერთ საათზე, 100 საათი, 100 საათი რა შუაში იყო. 100 საათი სულ არა აქვს ტელეფონს. რა უნდა გადაიღო, რომ 100 საათი უნდა იყოს. ო, ერთი საათი. ხო, ერთი საათი. აბა დაგემშვიდობებით. კარგად იყავი. ვაიმე, ხანდახან ნეტა რა ბოდიალობ. რას არის იტყვი რა. აბა ჰე და აბა ჰო, კარგად იყავით. ნახვამდის, ტკბილი ძილი, ტკბილი მოსვენება. ვინც დილით იყურებ, არ ვიცი როდის უყურებთ ის მშვიდობისა. ხო, დილა მშვიდობისა, ვინც შუადღეზე უყურებთ შუადღე, ვინც ღამე უყურებთ ღამე მშვიდობისა და ასე.. ვინ რომელ დროს უყურებთ იმის მშვიდობისა რა. არ ვიცი ვინ რომელ დღის ნაწილში უყურებთ ამ ვიდეოს. კარგად იყავით. აბა მაგრად იყავით. დიდი მადლობა თბილი კომენტარებისთვის. დედაჩემი მადლობას გიხდით მოკითხვისთვის. ნამდვილად ძალიან კარგად მოიხსენიებთ. იცოცხლეთ, ჯანმრთელობა მოგცეთ სულ ყველას ღმერთმა. გაიხარეთ, გამრავლდით, რა ვიცი, ჯანმრთელობა გქონდეთ და აი ჯანმრთელობა პირველ ჯანმრთელობა გქონდეთ და ყველაფერი საუკეთესო, რა ამაზე მეტი რაღა უნდა. ხო, დამავიწყდათ ხმა ხალხო, გამარჯვებას გილოცავთ. პირველ რიგში. ხუთით თუ ექვსით? 6-1. 6-1 იყო. მაგარი ბიჭები გვყავს. რაგბის ბიჭებმაც გაიმარჯვეს, რა ვიცი. გაიმარჯვეს. ფეხბურთშიც გაიმარჯვეს უკვე ეხლა მეორედ. მეორედ მაგარი ბიჭები გვყავს, ღმერთმა გვიმრავლოს. გაიხარეთ, გამრავლდით, გაბედნიერდით და აბა ჰე და აბა ჰო. წავედით გიორგი ერთ საათზე იმდენი ქაქა. მაგრად, ხალხო, წავედი მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით აბა ჰე. ბაი. კარგად იყავით. აი შეისრო ვარცა.